ღვინის ეროვნულმა სააგენტო პროექტის ახალგაზრდობის ხმას მონაწილეებს უმასპინძლა. სტუმრებმა სააგენტოს სამუზეუმო სივრცე დაათვალიერეს, სადაც ქართული ღვინის კულტურასთან დაკავშირებული ისტორიულ-არქეოლოგიური ექსპონატებია წარმოდგენილი. შეხვედრაზე ახალგაზრდების განათლების როლზე, ქართული მეღვინეობის დარგის განვითარებასა და ხარისხიანი ღვინის წარმოებისთვის ხელსაყრელ პირობებზე ისაუბრეს. პროექტი დებატებისა და განათლების ეროვნული ინსტიტუტის ახალგაზრდობის სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. დებატების ჩემპიონატისთვის ამზადისი მიმდინარეობს პროექტის ახალგაზრდობის ხმა ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით და ჩვენთვის ყველაზე აქტუალური თემა ეს არის გარემოს დაცვა. ახალგაზრდებს ჰქონდეთ შეკითხვები ღვინის წარმოებასთან დაკავშირებით, თუ რამდენად არის დაცული ყველა ის სტანდარტი, როგორი დიდი პროგრესი არის ამ მიმართულებით ჩვენ ქვეყანაში და თავადაც როგორ შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ მრავალი სხვადასხვა იდეის განვითარებაში. მოდებატისთვის ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის არა მარტო დებატის თეორიული ცოდნა, არამედ საკითხის ცოდნა. ძალიან საინტერესო თემატიკაზე ვისაუბრეთ ღვინის სააგენტოში, სადაც გავეცანით პროფესიონალებს და პროფესიონალებმა მოგვიყვეს ამ დარგის შესახებ ზოგადად, რაც ძალიან დაგვეხმარება მომავალში. ვისაუბრეთ ქართული ვაზისა და ღვინის ისტორიაზე, 8000 წლოვან უწყვეტ ტრადიციაზე, რა თქმა უნდა, ასევე ვისაუბრეთ ღვინის ხარისხზე, რა მნიშვნელობა ენიჭება ხარისხის მიმართ გატარებულ ღონისძიებებს, როგორ ხდება ამისი კონტროლი.